ტომაში შოუ ახალწოულები არიან და კაკი დვალიშვილი, რომელიც ასევე დაბრუნდა ბათუმში ქუთაისიდან. ქუთაისის კაპიტანი გახდათ დვალიშვილი წლების განმავლობაში. გიორგი ბარბაქაძის წასვლის შემდეგ მოიპარა ეს ბურთი და საფი შეტევა ჯოშუა აგდო. საპასუხო სამქულიანი უკვე პირველი ზუსტის როლა პერიმეტრიდან მას მიძლებს და 18-16 ტომასი. ბატონო, ეგრე გამოვიდა განსაკუთრებით ამ მეოთხედში. და ნუმალ ტაიმაუტის შემდეგ ორი ქულა მოუტანა თავის გუნდს, აქ შოუხსნის. და გუნდშემოდგომებიც გააქტიურდნენ მასმიზლების. აბა ტომასი ამჯერად მაინც ზუსტია. დელტას გუნდურები ამოწურული აქვს. 6 წუთი 10 წამი 63-55 18 ქულას იგებს სტუმართა გუნდი. ოსმანაშვილი საჯარიმო ხაზიდან გაუშვა, ვერ ჩააგდო შოუხსნი, უბრალოდ ტომასმა. ტომასი ფარქვით და მესამე ენდვანი უკვე და შეხვედრაში ტომასისთვის. 16 ქულა აქვს უკვე მას. 20 ქულა სხვაობა. კიდევ უფრო გაიზარდა. ოჩხიკიძე. შოუ გაუშვა სამიანი, არ ვარდება, თუმცა ტომასის მორიგი კარგი თამაში. პერიმეტრიდან ეს როლა არ ჩავარდა, ისევ დაკარგეს ფარი, კარგი გადაცემა, კარგი მცდელობა, უბრალოდ სამი ასისტი აკლია გიორგი ოჩხიკიძის ორმა დუბლამდე. ოჩხიკიძეს 15 ქულა და 7 ასისტი აქვს. სამი მოხსნა. ტომასი იხსნება, მიიღო ტომასმა. პერიმეტრზე უნდა გამოეტანა ეს ბურთი, თუმცა პოზიციიდან ეს როლა. ჯერმი შოუ. ტომასი გაუშვა სამიანი, ჩასვა. 22 ქულა მას. 38 ქულა უკვე. 40 ქულა აქვს კომბინირებულად ბათუმელთა ლეგიონერებს. ისიც უნდა ვთქვათ, რომ ხო არ მახსენდება რომ შემოსულიყო. დელთაძე ის და ჯოშუა. ვცდები, ბოლო ახალწეულია გუნდის, ანუ ყველაზე ბოლო სწორედ ის დაიმატეს და ის და გავა პერიმეტრზე იხსნებოდა ნიკი, მაგრამ მოძებნა ბელთაძე, რომლის ორქულიანი არაზუსტია. ტომასი. მე მგონი ტომასი 20 მოხსნასაც უმიზნებს ნენელა.